Украинаше мхолод Кримис ერთი ოლქი სამომრჩეველთა ხმებია დასაცვლელი ბოლო მონაცემებით ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ხმათა 99.99 მილიონი შეაჯამა. ცესკოში განმარტა, მაგრამ დარჩენილი ხმები უკვე არსებულ სურათს აღარ შეცვლის. ვიქტორ იანუკოვიჩი მოქმედ პრემიერს 3.4%-ით უსწრებს. საბოლოო შედეგები კი 17 თებერვალს უნდა გამოქვეყნდეს. ჯერ ისევ უცნობი რჩება რა ფორმით განაგრძობს ბრძოლას იულია ციმოშენკო. Украинская правда დღევანდელ გამოცემაში წერს, რომ ჟურნალისტებმა პრემიერ-მინისტრი დაკარგეს. Тимошенко стелеми марта дреси гегмебода тумца чайшала, када идо министрта кабинетис хдомац. Тимошенко с прессом диваники медис царомадгенел тазарепс, амдромде арпасухопс. Юлия Тимошенко, биш, все-таки я рахую. Юлия Тимошенко, кое-книс ганутарабис Европулик заэчия. Исром Януковичтан минималурис хаоби тамарцла ганхеткиле бизбрали ромелис нариджис перташорис дидихани арсебопс. Царумат облоба ганапиреба Юшенкос политика мацромлитац халхи имет гацруэ булидарча. Хутицлис ганмало баши ман верцертим нишнолуани реформис гатареба вершезло. Рамац кризиси киде упро гаагмала. Конечно, продолжится, потому что мы... Уртиртобеби Украинел да картвел халхшорис гагрзелдеба. Арчонеби шедегебис მიუხედავად ჩვენ მეგობრულად უნდა ვიცხოვროთ და ერთმანეთის სიყვარულს გაუფრთხილდეთ. Ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. Януковичи პირველ რიგში მართალ კოალიცია შექმნის. Ის გადააყენებს მოქმედ მთავრობას და შექმნის ახალ მინისტრთა კაბინეტს, რათა თავისი პროგრამის განხორციელება დაიწყოს. სტრატეგიული თვალსაზრისით კონსტიტუციაში ცვლილებების შესატანად მას პარლამენტში ხმები არ ეყოფა. ამიტომ მეორე ეტაპზე ის პარლამენტის დათხოვნას და ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება შეეცდება. ახალ კოალიციაში რეგიონების პარტიასთან ერთად სავარაუდოდ კომუნისტური პარტიის ფრაქცია, ლიტვინის ბლოკი და ნაშა უკრაინა ნაშა აბარონას დეპუტატთა ნაწილი შევა.